ლანჩხუთში პატიმართა საქმეების გადახედვა დაიწყო. იუსტიციის მინისტრობის კანდიდატის წულუკიანის მოწოდებას ადვოკატი გურანდა მანაგაძე გამოეხმაურა. მასთან პატიმრების ოჯახის საქმეები მიაქვთ თავიდან განხილვას ითხოვენ. მანაგაძის განცხადებით ახალი ხელისუფლება დიდი ამინისტიისთვის ემზადება, ამისთვის კი პირველ რიგში ყველა პატიმრის საქმის შესწავლა საჭირო. პატიმართა საქმეებს ამ ეტაპზე მხოლოდ კურიაში განიხილავენ. შესაბამისი ცვლილებებიც მოხდება, რა თქმა უნდა, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში, მზადდება აგრეთვე დიდი ამინისტია და ამ საქმეებს რეალურად ეხლა როდესაც მიიღებენ განსახილველად, პირველ რიგში მიეცემა ალბათ სოროლა, იმიტომ რომ გურიის რეგიონი ამ სიტუაციაში აღმოჩნდება ერთ-ერთი პირველი, სადაც მე ხო ორგანიზებულად უკეთებ შეგროვებას მასალებს.